მოგესალმებით, ახალგაზრდულ ტელევიზია GNS-ის ეთერშია გადაცემა სინემატოგრაფი. მე ვარ მისი წამყვანი ნიკა სვანი. ვლაპარაკობთ კინოზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია მსახიობი დავით დარჩია. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მოგზანდით და ესეთ კარგ ატმოსფეროში უნდა ვისაუბროთ ყველაზე კარგ თემაზე. მადლობა. კინოზე. მოკლედ დავიწყოთ ასე. რა უნდა, რა არის საჭირო? იმისთვის რომ იყო კარგი მსახიობი. ბევრი რამე რა თქმა უნდა. ბევრი რამე ასე რა იგულისხმება ახლა ბევრ რამეში. პირველი მაინც მონდომება რა დონეზე და რა როგორ გიყვარს ეს პროფესია რომ იყო კარგი არტისტი. აი მაგალითად ხო არის ეს ბავშვები რა გინდა რომ გამოხვიდნენ? რაღაცას პოლიციელობა უნდა და რაღაცას სამხედრო, რაღაცას ექიმი, ხო რა. მე რატომღაც სულიწახი ბავშვებში რომ მე მსახიობი გამოვა. რატო არც შეიძლება არც ვიცოდი რა ვამბობდი, რატო ვამბობდი ამას, მაგრამ ამ მშობლებისგან იყო შეიძლება ეს თემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვამბობდი რომ მსახიობობა პატარა ბავშვი, მე მსახიობი ვინდა. ეს რაღაცა უნდა და სულს გულს, რა ვიცი. იქ სადაც ისწავლე თუ სასწავლებელია, იქ გარემო, იქ პედაგოგია, ან ეს ყველაფერი რაღაცნაირად როგორ თქვა, ერთმანეთში არის აწყობილი ეს თემა. ეს ყველაფერი კარგად უნდა აი რაღაცნაირად როჯდება ერთმანეთში, აი ისინი რა ქვია, აი ეს უნდა, ხო, აი ეს უნდა ჩაჯდეს, რომ მსახიობი მერე რომ დაამთავრებს ინსტიტუტი იქნება სასწავლებელი თუ რაღაც თეატრისთვის მზად იქნება, ის ყო ჩამოყალიბებული არტისტი უნდა იყოს. იმას თქვა გაზრდა სხვანაირად გაზრდა უნდა იყოს შესაძლებელი მერე და სასწავლებლის დამთავრების შემდეგ უფრო აი გამოცდილებიდან წესით 4-5 წელიწადში იქ სასწავლებელში უნდა ჩამოყალიბდე ისე რომ აი რასაც ქვია მსახიობი მე უნდა იყო ჩამოყალიბებული მსახიობი. ამ შემთხვევაში ზოგჯერ არის ახლა ეს ვარიანტი, ზოგჯერ არ არის, ბევრი რაღაცები და რაღაცებს აი ხო დაიწყო ეს კმილები და აი სადღაც არ მოხდა რაღაცა ვარიანტი, მე ისე გაგრძელდა. აი ეს თუ მექანიზმი ერთნაირად არ მუშაობდეს, აი სადღაც მე და იმიტომ არ ხდება მე რომ თქო სრულყოფილი მე გვინდა კიდე რაღაცების სწავლა თქო ასე შემდეგ და კიდევ და კიდევ რომ აი რაღაცა სრულყოფილი და სრულყოფილამდე მივიყვანოთ ის თემა, რასაც მსახიობი ქვია რა. ნუ ჩემს დარანერი მშობლებს გარეგნობას, ყველანაირი გარეგნობის ადამიანი შეიძლება იყოს მსახიობი. ყველანაირი ყველანაირი აღნაგობის სურვილი, ადონეზის სურვილი და ისწავლა და ის რაღაცა რაც არტის ჭირდება რა, ჩემი აზრით. კი. აი ზუსტად მინდა ხაი ამ თემიდან ლამაზად გადავიდე შენს უკან ეპოქაზე. თაობაზე, რომელმაც შექმნა, დაიწყო და თქმა უნდა ჩვენამდე მოიტანა. მოიტანა რა თქმა უნდა და კი. და რა მარტო კინო თეატრს. რა თქმა უნდა, ნუ ყველა თითქმის ყველა თეატრს არა. და სხვათაშორის შენ ძალიან იშვიათი ფუფუნებათაგან შეიძლება ითქვას რომ შენ პირდაპირ შეხება ქონდა იმ თაობის აღმოდგენელთან, ეხლა მე გურამფრთხილავას გულისხმობ. ცხადია. იცით რა არის რომ ისეთი 60-იან და როცა დაიწყო ეს თემა. ისე დაიწყო, ისე შემოვიდა კინემატო ჩვენთან საქართველოში რომ არ ვიცი, ნუ რომ არა ჩემი აზრით აი ეს პირველი ომები და ეს უბედურება რაც ჩვენ ქვეყანას დაატყდა თავს და გრძელდება და გრძელდება სამწუხაროდ ეს ამბები, სული ამბები. აი მაშინ რაღაც აი ის გარდატეხა მოხდა კინოსტუდიაში, სადაც აყვავებული საქმე, რომელსაც აი ამ ადამიანებმა აყვავეს, ასე ვთქვათ, ყველანაირად, ყველა გაგებით, ჰოპ, ასე ვთქვათ, ჩაიკეტა, დაიხურა რაღაცა, ჩაიბეჭდა, ნუ ომი მესმის, ყველაფერი გაიყიდა, გაიძარცვა. ცხენები ასე ვთქვათ გაძარცვეს კინოსტუდიიდან, სტუდიის ცხენები წარმოვიდგინეთ, ნუ რაზეა საუბარი, ხო ეს ელემენტარული იარაღები, უამრავი იარაღი, დახვრეტილი იარაღები, რომლებიც ვთქვათ ვერ გამოიყენეს მარტო გადაღების გარდა, მაგრამ ნუ შეიძლება იქ რაღაცები აკეთო, რაღაცები მოიფრათ, ის ხომ არა, წაიღეს ყველაფერი, ძალიან დიდარი ის ქონდა ჩვენ მე მახსოვს, თუნდაც მიზანის გადაღება, თუნდაც რაღაც გადაღებები, ამ ხელა ის ქონდა ყუთები, ან მაუზერები, ყველაფერი რა თქვა საჭირო იყო იმ სადღა ეს ხო ვერ გააკეთე. აი ეს ყველაფერს გამომდინარე, აი როგორ უნდა ვთქვათ ის ქნათ ახლა, ანუ ფულიც დასადებია ამ საქმეში, მაგრამ ისე ქნათ ამათ მოწყობილი, ნუ უკვე ყველაფერი აი გეუბნებით კიდე ჩემი ასეთ რომ ამას შეეშალა ამ ომებს და რაღაცებს ხელი. ეს პროფესია დღეს ნუ არ ვიცი, ჰოლივუდი შეიძლება ისეთი ნათქვამია ამეთნავად, მაგრამ სადღაც დონეზე ჩვენ ვიქნებოდით. მართლა ვიქნებოდით, იმიტომ რომ რა ვიცი, აი რატო უნდა იგივე სპორტია ფეხბურთი. აი თქვა 60-70-იან წლებში რო ყავდა ესეთი გენიოსი, 80 წლებში დინამო თუნდაც
პირიქით, ხო, ეხლა უნდა ყოლოდა, რა ვიცი, მე როგორც მადრიდის რეალი, ან რაღაცა დაახლოებდი, კიდე, ანუ წამოვიდ და წამოვიდ, ხო, ისე მოხდა ზუსტად კინოში. რატო გაქრა ეს? უფრო დაუახლოვდი ცივილიზებულ საზოგადოებას და ჩვენ უფრო ასე ვთქვათ, გვერდიდან უყურებთ. კი, თითქოს ყველა. ეს არის ცოტა ცოტა დასაფიქრებელი და თემა აი ეს არის რა. რატო? როცა აი ეს 20 იმებს დავიწყეთ კარგად. და მე 90-ში უცებ რაღაც ისეთი პაუზა რომ მე თითქმის უცხოხილივით არის, ხო, გადაღება მსახიობიც. როგორ მე კიდე რაღაცა ისეთ ჩემი არსაკი და რაღაცა კიდე გამიმართლა რაღაც რაღაცები. ეხლა არტისტები ვერენ საერთოდ კამერასთან მუშაობა არ იცი. ჩვენ ხო მე ხო ორი პროფესია ასე ვთქვა, ერთი, მაგრამ ორი კინოსა და დრამის მსახიობი მაგ დამთავრებული. ანუ სხვა პროფესია კინო, სხვა პროფესია თეატრი, თავისთავად. ნუ კინოსა და დრამის, ანუ ორი რაღაცა. როცა თეატრი კიდე ადულა ღმერთს რო ასე ვთქვათ, კიდე რაღაცა სუნთქავს და კიდე ჭიდაოს არ დაიკარგოს და არ წაისოს ერთ მარ კინო. აი ეს აყოლებული აი ამ ხალხმა რომელმაც და არ მარტო სახლობა რეჟისორმა ყველა შედის აქ ყველა ოპერა ყველა აბსოლუტურად ეს დამოწეული საქმე ამ 90-იანებში ისე ჩავედით რომ ეხლა თავიდან გვიწევს ამის წამოწევა თავიდან და ისე სად ჩემი აზრით რომ აი ეს მწოდნებმა შეიკრიბოს ამ საქმეში ვინც არის ხო ზოგიან იმის მწოდნე ამის მწოდნე რაღაც ბევრი მწოდნეები ყავს საქმეებს კი ირქმევენ ამ მწოდნეობებს გაკეთდეს ან დაიწეროს 10-15 კარგი პროექტი სერიალები შეიძლება რამოდენიმე, რამოდენიმე ხატული ფილმი, რამოდენიმე მოკლემეტრაჟიანი ფილმი, დოკუმენტური, რა ვიცი, აი როგორც კინოსტუდია მუშაობდა და ისე. ორ ფულია ჩასადეთ. ნიჭიერი ადამიანები ყავს კიდე ღმერთ წყალობით, არა ქვეყანას არ გამოილევა ეგ თემა და აი ეს მაგარი პროექტები რაღაცნაირად დავწყოთ. ბევრი ყველა ბევრი არტისტი და დაკავდება ძალიან ამ პროექტებში. წარმოგიდგენთ ამდენი პროექტი. აქიდან ამ პროექტებიდან შეიძლება ხო შეიძლება 15-მე სიტყვაზე ვიძახი არ იყოს შედევრი, მაგრამ რაღაცა 5-4-ის უკვე რომ მაგარი ის გააკეთო ამ 15-დან უკვე საქმეა. უკვე შეგიძლია ჩემი აზრით უკვე ისე გააკეთო და მოაწყოს გაყიდოს თქვა პროდუქცია. აქ მესმის ცოტანი ვართ, ბევრი კინოთეატრები არ გვაქვს თქვა ხალხი ცოტანი ვარ და მერე შეიძლება მერე მოიყვა ხო კინო დაატრიალდეს უნდა ასე თქვა და ასე თქვა. ანუ გაყიდო ხო შეიძლება. თუ კარგი პროდუქტი იქნება. მე რა ვიცი, ანუ იმიტომ რომ ამ საქმეში არავინ ესეთი ჩემი აზრით ფულეს ჩამდები არ არის და საქმეს კინოსტუდია რომ ასე ვთქვათ კინო სისხლი აჩქებს ამოძებს როგორც მე მახსოვს და დავდიოდი სტუდიაში და სიცოცხლე მივიყო აი სხვა რაღაცა იყო ამაში ფული უნდა ჩაიდოს თავისთავად თავისთავად და ამ ყველაფერს ბიზნესი უნდა დაეხმაროს და დღევანდელი სამწუხაროდ რასაც უყურებთ ისეთი რა არის მე აქ ცოტა ის მომენტიც არის ბიზნესმენი უყურებს ვაიმე მოვიგებ თუ არ მოვიგებ აქ შეიძლება ვერ მოხვალ მექნება თუ არა მექნება თუ არ მექნება ანუ ერთი კვირის მერე უკვე ბევრია ერთი კვირის მერე არა წავს ხვალ უნდა იმას ამაშია საქმე ეს ცოტა გრძელვადიანი პროექტი ზუსტად აქედან გამომდინარე მე ხო რა ვიცი წავიდოდა მე რეჟისორსაც აღარ დაჭირდებოდა ჩემი აზრით იმის თქვა რომ აბა არ მინდა ახლა იქ თეატრი ძალიან ცუდი ის არის შეფასება მსახიობ ერთი არ უნდა თვითონ ჩემს რეჟისორმა რეჟისორის მიდგომაა ცუდი მსახიობთან ესე რომ არ მინდა ახლა აქ თეატრი გასაგებია მე მესმის რა უნდა თქვა ამის რის თქმა უნდა ამის მაგრამ შენ ვერეუბნები არ მინდა თეატრი არა უნდა უხსნა ისე რომ მან თეატრი ასე ვთქვათ ამოაგდოს და კინოზე ხო გესმით რა ხო სალამძღავ სიტყვა და ხო ანუ არ მინდა ახლა მე თეატრი ის შეიძლება დაიგნეს ეს საქმე ვერ მიხვდეს ვთქვათ არ უნდა თეატრი რატო ხო ვთქვათ ერთი ხო ამას მაგრამ საიდან თუ კამერასთან არ არის მიჩვეულა ცოტა რთულია ხო იმისთვის და მივიწყებულის ანუ ახლიდან ვიწყებ თქო ამ ისე ამ კინოს რაღაცნაირად გაცნობას და რაღაცას რომელიც მართლა ამ თაობამ დაგვიტოვა ფანტასტიკურ დონეზე ჩვენ ეს ის ვქენით და ეხლა თავიდან გვინდა მაგრამ აი ეს თავიდან კიდევ ვამბობ რაღაცნაირად ფულნა ჩაიდოს და არ უნდა ელოდებოდნენ ბიზნესმენები ხვალ მოგებას შეიძლება ეს რამოდენიმე წლების თემაში იყოს მაგრამ ამ წლებში ჩემი აზრით დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ ნიჭიერი ხალხია ქართველები და განსაკუთრებით ეს პროფესია კარგად გამოსდით მე ესე მგონია შედევრიც შეიძლება ამ რამოდენიმე წელიწადში და რა კარგი ფილმებიც და გაიყიდება კიდევაც და ქვეყანასაც შეიძლება ჩემი აზრით რა ვიცი ხო ისეთი სფერო არ არსებობს ადამიანი რომ კინო და თეატრი რა ვიცი არ უყვარდეს ან არ მოწონდეს ან რაღაც თემა და მე მგონი ამითაც რა ვიცი მსახიობებსაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა ყველაფერი აი მიბმულია ეს ჯაჭვი რა შენ მაინც მოესწარი ამ თაობიდან კუდის მოქნევას თქო რა მოესწარი ახლა ეს დავიყავი კაკრას აი წარსულს აჩრდილებში მე 20-30 წლის ასე ვთქვა თინეიჯერი ბიჭი თავაროს ვიღებ ისეთ ადამიანებთან რა წარმოგიდგენთ ხო აი ყველა მაგარი ადამიანი თითქოს თამაშობდა დავიწყოთ ბატონი აგერ დავინახე 14-ე თუ 15-ე
და რა არის მე აღარ მინდა 4-5-ზე გურან ფიცხალავა გიბერიკაშვილი ჯუგვაშვილი იმედო კახიანი ძალიან ბევრი ვარსკვლავი და დიდი ისინი ირგვლივ პატარამოგი და პატარა ბიჭი რაღაცა მაგრამ აქ მე ჩემი სისტემა იყო რომ ყველა თავისებურად მასწავლეთ და ყველა თავისებურად ის იყო და ნუ სხვა დროც იყო რაღაცნაირად ის იყო და აი მე გამიმართლა ამით რომ აი ამ ადამიანებთან ასეთ შეხება მუშაობის წეტილი მქონდა და სხვათა შორის ძალიან დამიტოვა მე ამათმა მონდომებამ და იმ რაღაც ნუ ბატონოთას რო უყურებთ ну, машин так вот, შედარებით ახალგაზრდა იყო, მაგრამ ну, რა მნიშვნელობა აქვს, ჩემ მე 20 წელს ვარ, ის იყო თქო 50. როგორ ბოლო განსაკუთრებით ბოლო ფინალური სცენას ერთ-ერთი რომ ასე თქვა, ფარი გაუვდა. რა ენერგიით, როგორ მუშა, აი, გუშინ წყვემოდი სადღაც ამას და ესე იგი ხმალი კი დადგმული ქონდა თქვა 1-2 რაღაცა, მაგრამ ის რომ მე ერთი არასწორად გამეკეთებინა ჩი აი გადამხსნი და გეუნები შუაზე რა. ამიტომ მარტო ბლოკს რო უკეთებდი, აი ეს ხელები, აი სუეს მქონდა დასისხლენებული და ისე რომ აი ბლოკი დაჭერით მარტო ელემენტარო და აი ამ ხელა კასი აი და აი ამათ რო შეხედავდი და უყურებდი და აი ესეთ მაგარ ადამიანებს. Ну, მე არ მქონდა უფლება რაღაცნაირად რო გესმით აი ну, ამა დონეზე მე ერთხელ მაგას ასე ვთქვათ, ცდილობთ რომ მივიდე და როგორმე რაღაცნაირად ახლოს მაინც მივიდე ამათ, ხო? ხო და აი ეს ნაბიჯი და ეს ბიძგი მომცეს და მე კიდე მომავა აი ბედნიერად ჩემის ამით რომ აი ეს ასე ვთქვათ ეს მუღალი მუშაობის ის რაც ახენ ესეთ რა ხო გადავდი რაღაცა რაღაცემებზე მაგრამ მივხვდები რატო გადავდი ვარ აი ნათქვამ ეს ჯორდანი მაიკ ჯორდანი ყველამაც რომ ჯორდანი თავი ეს თავი ისეთი ხასიათის არ ყოფილიყო როგორც იყო მაიკ ჯორდანი არ ეკნებოდა და ის გუნდი ეგუჯერტ რაღაცა ვერ მოიგებდა ბეჭეც თავისი ცოტა რაღაცა სტროგი არა უკაცრავად ცუდი სიტყვა თქვი ესა რუსულად თქვი მკაცრი არა აი სხვა მიდგომა აი ცოტა რთულია შეიძლება ასახსნა დისციპლინა მართლა დისციპლინა რომელიც ყველგან საჭიროა ყველანაირი პროფესიაში აი არა აქვს მშლობა იმას ეს ყველგან საჭიროა ის დისციპლინა რაც იმ პროფესიას ჭირდება და ნუ აი ეს რაღაცა მე ამხრივ კიდევ ამბობ აი ამ ადამიანებთან რა ვიცი მართლა სულ რაღაცა ის განსთან მოხდა. Ну, კიდევ ამ იმ კუდის მოქნევას მოვეცდა. რა თქმა უნდა, მეტი და ბევრი მინდოდა, მაგრამ ну, სამწუხაროდ კინოში ბევრი, ასე თქვა, ძალიან ბევრი არ მოხდა. მაგრამ თეატრში რაღაცა მოხდა. Ну, რაღაც იმდენი მოხდა, რომ მე ის რაღაც მომენტები დავიჭირე ჩემთვის და ну, შეძლების და გვარად მინდა რაღაცნაირად ჩემს ცოტა ქვეი და თაობას და ჩემი შვილი სამთავრობს წელს მაგალითად სამსახიობოს ქალიშვილი ჩემი. აჰა. ხო და რაღაცნაირად მინდა ეს იცოდნენ და აუხსნა როგორც მე აი რა ეს ემოცია და ეს დისციპლინა არაცოს არ დაეკარგოთ ასე ვთქვი. შენ თუ გაქვს ახლა შეხება ახალგაზრდა მსახიობებთან? კი, როგორ არა? შენ ციყავი მათასახში ახლაც მოდის თაობა და სულ ეს არის პროცესი რომელიც სულ მიდის. თუ გაქვს კონტაქტი, თუ გაქვს შეხება, თუ ეუბნები ასწავლი, იმიტომ რომ კომუნიკაციას ფიქრობ სახიობისთვის პირველ რიგში არის გამოცდილება. რა თქმა უნდა, გამოცდილებას გაძლევს უფროს თაობა. კი ბატონო, ჩემი აზრით, ნებისმიერ გამოცდილებას უნდა ცოდის, უნდაც კარგი. რა თქმა უნდა, ზოგადად მოდი თქვა ეხლა არ ვთრაბახობთ, მაგრამ აი ზოგადად რაღაცა ამ ხრი ყოველთვის ამ პროფესიაში ნიჭიერი ტიპები ვართ რა. ხო და არ არსებობს მაგ ხრი ნიჭი ქართულკაც გამოიერიოს. ნიჭიერება სულ დაიბადება. ამ საქმეში და მჯობი არ დაილევა. ჩემ მე ესე მგონია და სულ წამოვა ქალბატონი იქნება ეს თუ მამაკაც. თავარია ზუსტი მიდგომა კონდეს. და ზუსტად აი მან იმ მიდგომაში ეს ზუსტად ჩამოაყალიბო სისტემა, რაც აი წირდება იმ როლის შექმნაში თუნდაც. ბოლო-ბოლო ხო მსახიობი ჩანს, ხო კაი თქვა, არავინ არ ჩანს. და იმ მსახიობიდან გამომდინარე აფასებ იმ ფილმსაც. იმ იმასაც ხო გვითქვია, ფილმსაც რა კარგი იყო მსახიობები, ხო, მაგრამ იმ ფილმი ისე რა გვითქვია. ან მსახიობებს ცოტა ის აკა იქნებოდა ფილმი კარგი იყო, მაგრამ არა, აი აი ყველა დადათოცებს მე მაგალითად მომწოს როგორც ფილმი და ზუსტად ბატონ გიგას ისე აქვს ზუსტად ჩემი აზრით როლები განაწილებული ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგასაც რომ თითქმის აი ზუსტი მორგება იგივე გრაფს ერგეთის იგივე ბატონ თენგის არჩოლის და ბატონ ოთარის და იგივე გურამის მამაჩემ და აი ყველას დააკვირდი აი ეს არის შედგა და იმიტომ შედგა მე ასე ვთქვათ ნაწარმოების თუ თავის თავად არის და ფილმის ხო იძახე ხო ან ზოგადად ნაწარმოები და ფილმი ვერ მივა ან პირიქით ამ აი ეს მომენტია რომ აი ესე ვთქვათ შედგა და ეს არის თავი ჩემი აზრით რომ ეს ყველაფერი ერთად შედგეს რომ გამოვიდეს იგივე რა არა კინო
გამოვიდა სპექტაკლიც და იყოს ხიარულებაც და რა ისტვისაც მოგწონს ჩვენ ეს პროფესია, რატო ვირჩევთ ამ პროფესიას? რომ გიტოვე. რომ გიტო, რა საფიქრავს რომ გიტო. რა თქმა უნდა. აი ესეთი თავი. გახვიდე და უემოციო თანაწახვი მე დააფიქდეს უნდა ის ცოტა ხნ შეიძლება იმწავს არამე მე გააახსენდეს გივიმ სპექტაკლიდან ან გივიმ კინოდან რატო თქვა მაინც რა აი ის ცხოვრებაში უნდა გამოიყენოს იმ ადამიანმა ჩვენ ასე ვთქვათ საზოგადოებას რაღაცნაირად კარგი იმის კიკეთისკენ ვეხმარებით ესე მგონია მე არტისტები ასე ვთქვა და ხო არის რა თქმა უნდა არის და სულ გული მიწყდა ხოლმე სულ ხდება ხო ისეთი ადამიანები ო და რატომაც ვეღარ დადიან ხოლმე მე კი შეიძლება იყოს ისე მაგრამ კაცო შეგაიძე და თუ დადიოდი რა მაინც რას ქვია ვეღარ დადი ხო არა ახტება რაღაცებს მაგრამ ისე კონდეს საქმე ეს მეხუთი რატომაც ნუ ასე ვთქვათ ეკონომიური სიდუხჭირე და ყველაფერი და ყველაფერი ღმერთო ნეტა ისე გააკეთეს ქვეყანა რომ თეატრის თავის როზე გველოსე კინოშიც და რავის ყველამ თავის საქმე გვეკეთებინოს რა ეს არის ჩემთვის ყველაფერი რა თანამედროვე კინოს მინდა შევეხო აუცილებლად თან თუ მოგიკრავს თვალი აი ახლა ბოლო დროს გამოსულ ეკრანიზაციებს კი აი რაღაცებს ესე როგორ მოგწონს ახალგაზრდა რეჟისორების ნაფიქრალი ხედვები, სოფხედველობა, რაღაცა აი ქართული კინოს რაღაც ავთენტურობის შენარჩუნება და ისე იმერციისკენ. კი, ხედავ ახლა ეს რაღაცებს, იმიტომ რომ კიდე სულ კიდე მეორდები, ნუ ქართულ ადამიანს სულ აქვს ეს რაღაცა ის ნიჭიერება, ის რაღაცა ის მუღამი, რომ აი ეს თუნდაც ახლა კინოზე ვსაუბრობთ, ხო და ეს კინო გააკეთეს, კაი კინო გააკეთოს. იცი რა არის ეს? რა თქმა უნდა იმის აი მაგრამ სულ რო უყურებ აი მეთქი აი რატო აი ყველა ნიჭიერება აი ნიჭიერად გააკეთე ნიჭიერად რა აი რაღაც რა აკვი ამას სუ აი რატო არის ეს თქვა შედევრი აი რამ არ მივიდა ეს დავჩუქდებ და აა იქსა ვითომ ეს აა ესა აი რაღაცებს აი რას გულისხმობ ეცეთ ისევ და ისევ იგივე ახლა თემა ახალგაზრდა რეჟისორები ძალიან იდეებით დარწმუნებულად ძალიან ბევრი იქნება უყურეთ ხო ის ის ამ აი ის რაღაცა იმის პრობლემა აი ცოტა რაღაცა აი სიზულე თქვა აი ეს ესეთი იმის რაღაცა მე და კაცი იყო და არა მაგ და ამიტომ მოდი სხვა რაღაც არ ვიცი რატო არ არის უნდა იყოს ესეთი ისე ვამბო აქ ყველა ის რაღაცა ის ეს პატარ-პატარა ყველაფერი ეტყობა რაღაცა მე ისახება ისე რომ შენობაში შედევრი არ გამოდის თორე რა ვიცი ისე რა თქმა უნდა მოგწონს და გვიყვარს ეს ყველაფერი და კარგები არიან და რა არ ვიცი მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი მაინც ჩადგება თავის აი ამაში და ყველაფერი მე აი ესე კარგად იტრიალებს ისე რომ არაფერი არ იქნება საშიში მე მგონი რა თორე ეხლა სიტუაცია ძალიან საშიშოა იმ ხრივ რომ კინო საჭირო ჩემი ასეთ რა ძალიან საჭირო თემა კინო რო არ არის გვეთყობა ეთყობა ქვეყანას ეთყობა ხალხს საზოგადოებას საუბრობთ რა თქმა უნდა ეთყობა რა თქმა უნდა და აი კიდევ ამბობ ერთმა ის იქნა თქო აი მე კიდევ ამბობ ეს თემა რომ ვიღაცა ჭკვიან ვინც არის რავი ამ საქმეში ჩახედული უბრალოდ ფული უნდა ჩაიდოს ისე რომ ხვალ არ დაელოდო მოგებას ცოტა გძელი ის არის ეს ცოტა კარგი პროექტები რა ერთი რა თუმცა მომგებიანია მაინც ესე ვთქვა არის რატომ ესე თუნდაც და ერთი ორი სამი კაი სერიალი ერთი ისტორიული იყოს არა გვაქვს უყურებთ ამ თურქულზე დიდებული საუკუნე რა დარბიანი სულელები კი ლამაზე ის გავი რატო არ შეგვიძლია ჩვენ არ გქონდავით თუ დიდებული საუკუნეები თუ რა მე-15 საუკუნე მაგრამ ეხლა რა მე-15 საუკუნე გააკეთო რამდენი ბული გიქნება შენაზე ხა ვინ ჩაგიდეს მაგრამ არ გავაკეთეთ ლამაზად არაკავს ლამაზი ხალხი და ერთი ეგეთი სერიალი. ერთი თქვა აი ჩიცდ მსგავსი რაღაცა ეგეთი ჟიზნინი როგორიც ცხოვრებისეული. და მესამე რაღაც ისტორია რაღაცა კიდე მო რაღაც ფანტასტიკური რაღაც. სამი სერიალი. იქ რაღაც მხატვრული ფილმები, ოღონდ კაი პროექტები. იქ რაღაცა დოკუმენტური მხატვრული, იქ რაღაც აი ყველაფრით. მე გახვიდე რავი ბაზარზე და თქვა რომ აი ესა ვარ მე და აჰა. რავი, აბა რაღაცა თქო და ვაჩვენოთ კაცო. ეს ნახეს უკვე, всё. და ისე არ არგია. ვენაცო. აბ შემდეგ მერე რა ეხლა რა ამაში ეს ამაში ღმერთით ყველაფერი მაინც კარგია ყველაფერი კარგად იქნება და ახლა მინდა რომ ჩვენს მაყურებელს ქართული ფილმი ურჩიოთ შესაძლოა ნანახი კონდეთ შესაძლოა არ კონდეთ და რომ ნახონ აბა რომელ ქართულ ფილმს ურჩევთ ხო რა შეიძლება ჩემი შვილის თავს უყურებ ძალიან ბევრი ქართული ფილმი არ აქვს ნანახი და შესაძლოა მე ძირითადად ეხლა ამ ვესტერნებს ასე თქვა ქართულ ვესტერნებს უყურებ უცებ რატომღაც რამდენი ვესტერნი გვაქვს ასე თქვა ქართული მეთქი ზედა და დავიწყე ასე თქვა ისინი რა ამაზე შემყავს იქ მაცი ხვიტია ცოტა შორის და ასე შემდეგ ვიწყებ მაკიდან საინტერესო
თუმცა იმ მიზანი, იმიტომ არა რომ ვთქვა გურამი თამაში, თვითონ სიუჟეტის და ფილმის ჩემი აზრით ამ ვესტერნებში ერთ-ერთი ყველაზე ისეთია რა. როგორ თქვა? ძალიან cool ასე თქვა და მე ურჩევ რომ თუ არა აქვს დანახი, დიდი ფილმი არის, ორსერიანი ფილმია. ეს ძველ რაც თავაზე და კარგი არტისტები თამაშობენ ასე თქვა, ბევრი. და ასე თქვა ეს მიზანი ნახონ. შემდეგ მოდიოდა ეს კოლხური ბალადები და ეს რომელიც აი ბევრს არ აქვს. ნანახი გაქვს ეს კოლხური ბალადა. კოლხური ბალადა არ მაქვს რა. რაც ხვიდია მაგრამ. აი თუნდაც აი მიზანიც მაქვს. მიზანი ხო, ხო, მაგრამ თუნდაც აი არის იმდენი ხელმისაწვდომიც არ არის, იმიტომ რომ არ არის ზოგი ისეთი ცუდად საყურებელი არის. კი, ხო. არ არის კომფორტული ხა 21 საუკუნეში. აი ეგა. განაახლე მაინც ფილმი სხვა თუ არა ხო. ეს კიდე ცაკეთემა არის რაღაცები აკეთეთ, თორე რა თქმა უნდა ხარისხი და ისე. ხო, რა. ეხლა დარბი ხო ხედავ ჰალკები და ის უნდა და ეხლა ჰალკს და ну ჩვენ ჯერ ვერ გადავა. იქა თეთრი ბაირაღები რომ განაახლეს, როგორ მომეწო. აი საერთოდ სხვა ვიზუალი მისცა, საერთოდ სხვა ინტერესით უყურა. იმიტომ რომ ეს არის თუ არ დამაინტერესე ხა. ჩვენ კი ვარ ჩვენ მამუჩემის თაობა და ბაბუჩემის თაობა მიშოულია ისეთ ფილმებს, მაგრამ ჩვენ არა, რა თქმა უნდა. ეხლა ცოტა რთულია თან ქართულზე ის გააკეთო. მართლა კიდე გეუბნები ხა. დააფინავე ტიპი ჰალკები და ვერაცები და დიალოგი კაპიტან ამერიკა და რა. მაგრამ ჩვენი გასაოცარად შეგვიძლია რა ვაკეთოთ ჩვენ პონჩი. ამიტომ მომინდობთ. მადლობა. მადლობა ძალიან დიდი სტუმრობისთვის. მადლობა, რომ ესე კარგად და სასიამოვნოდ გვესაუბრეთ. წარმატებები, წარმატებები და ბევრი წარმატებები. გაიხარით. ეს იყო გადაცემა სინემატოგრაფი. გემშვიდობებით.